საღამო შედავისაც ძვირფასო რადიო მსმენელებო კიდევ ერთხელ ვინც ახლა მომართა რადიო მიმღები FM 104.3-ზე ეტყვი იმას რომ გრძელდება ჩვენი წარდგენა ფოტოგრაფების იმ ფოტოგრაფების რომლებიც კონკურსში იღებენ მონაწილეობას პოზიტიური გოგონა შემდეგი მურიგი ჩვენი ფოტოგრაფი რომელიც დღეს ჩვენთან სტუდიაში სტუმრად არის გახლავთ გიორგი თვალიაშვილი საღამო შედავისა გიორგი საღამო შედავისა როგორ ხარ მადლობთ ფანტასტიკურად საახალწო შეიძლება ითქვას ძალიან კარგი რომ საახალწო განწყობა გაქვს გიორგი რა საქმიანობ ზოგადად ფოტოგრაფი არ არის ჩემი ძირითადი სამსახური ძირითადად მუშაობ ახალგაზრდებთან საგანმანათლებლო კუთხით სხვადასხვა საერთაშორისო პროგრამებში გაცვლის პროგრამებში ბანაკებში ასე შემდგომ რა საინტერესოა და კონკრეტულად აი რა ხდება ახლა მაგალითად სიახლეები ახლა ამ წუთას რითი ხარ დაკავებული? ამ წუთას ეს არის გამოსა რადიოში ხარ. რამოდენიმე არასამთავრობო ორგანიზაცია, რომელიც ზოგის დამფუძნებელი ვარ, ზოგში მუშაობ, რომლებიც ძირითადად ემსახურებიან ახალგაზრდებს, რათა მათ განევითაროს სხვადასხვა უნარები, გახდნენ უფრო დამოუკიდებლები, ძლიერები, წარმატებულები, რომ შემდგომ თავის კარიერა, თავის ცხოვრება გაეუმჯობესონ. ეს არის ჩემი ერთ-ერთი მიმართულება, ძირითადად. დეტალებზე შემიძლია გამოვაცხადო ჩემი პირადი ორგანიზაციის სახელიც, მისამართის ვებგვერდის, მაგრამ შეიძლება მე რეკლამად ჩამეთვალოთ და ამაში კიდე დამბეგროთ ძალკე და ფოტოგრაფიის შემოიფარგლები ამ შემთხვევაში, რადგან ფოტოგრაფი ამ კუთხით არ მოსული. კარგი გიორგი, ესე იგი ფოტოგრაფია, როგორც ვიცი და უკვე თქვი, არის შენთვის უბრალოდ მოყვარულის დონეზე, ანუ გატაცებული ხარ და ჰობია ეგრეთ წოდებული, ხო? კი ბატონო, ეს არის ჰობი, რადგან მოჩინე რომ გაინტერესებდა ფოტოგრაფია. იგივე ჩემი ორგანიზაციიდან როცა მომიწია არაერთ ქვეყანაში წავსვლა, დაახლოებით 15-ზე მეტ ქვეყანაში ვარ უკვე ნამყოფი. ხედავდი ძალიან საინტერესო ადგილებს. იქაც, მათ შორის საქართველოში ძალიან ბევრი კარგი ადგილია და ძალიან საინტერესოა ამ სხვადასხვა ადგილებში ლამაზი ან უცხო შთამბეჭდავი სახის და პიროვნების გადაღება. ამიტომ ამ დროს მე მივხვდი, რომ ალბათ ეს არის ერთ-ერთი ჩემი მნიშვნელოვანი ინტერესი, რაც მე მაქვს. და მიყვარს გადაღება ფოტოების, მიყვარს რაღაც პატარ-პატარა დეტალების აღბეჭდა, რაც შეიძლება სხვისთვის საერთოდ უნიშნელო იყოს და ჩემთვის ხშირად ფასეულია და ღირებულია ეს პატარა დეტალიც კი. და საინტერესო არის უფრო ხშირად აი რა გაინტერესებს ხოლმე, რისი გადაღება ადამიანების, რაღაცა ესეთი ბუნების პეიზაჟების, უფრო მეტად რა გიტაცებს. კონკრეტულად ერთი რომელიმე მიმართულება მე არ ამავს განსხვავებით სხვა კონკურსანტი ფოტოგრაფებისგან. რა გაინტერესებს მოგეწონება იქ? კი ბატონო, კი ბატონო, მთავარია რომ ეს იყოს სილამაზე, სილამაზე მრავალ კუთხით. სილამაზე შეიძლება იყოს როგორც პიროვნების, ასევე შეიძლება იყოს ბუნების ან კერძის, რაც ხშირად ვეთქვი კერძებსაც, მაგალითად სხვადასხვა კერძებს, ან ყვავილის, ან მთის, ათასი მიმართულება შეიძლება იყოს. კონკრეტულად ჩვენს კონკურსში მონაწილეობა რატომ გადაწყვეტა? კონკურსში მონაწილეობა გადაწყვეტა, მე ვარ ფოტოგრაფთა ასოციაციის წევრი, რაც ჩემთვის ფიქრობ, არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი გადადგმული ნაბიჯის ფოტოგრაფთა ასოციაციაში გავწევრიანდი, მას შემდგომ რაც თუშეთში ფოტოტურით მონაწილეობდი და იქ გავიცანე ეს ძალიან კარგი ხალხი. ამის შემდგომ გადავწყვიტე, რომ გავწევრიანებულიყავ ორგანიზაციაში, ღებულობ ფოტოპოზიტივის გარდა სხვა ფოტოკონკურსებში მონაწილეობაში, ერთ-ერთ კონკურსში გამარჯვებულიც ვარ. კონკურსში თუ შეიძლება დავა კონკრეტოთ? ორგანიზაციის შიდა ორგანიზაციული კონკურსი იყო ეს BP-ს მიერ განხორციელებულ პროექტებს შორის და იქ პირველი ჩემო ფოტოებმა ერთმა პირველი ადგილი აიღო, ერთმა მესამე ადგილი აიღო და ეს იყო ერთ-ერთი დიდი მოტივი კიდევ რომ უფრო მეტად მიმეხედა ამ საქმეს. ამჯერად კიდევ რა პროექტებში იღებ მონაწილეობას, რომელიც ფოტოგრაფთა ასოციაციის ფარგლებში ტარდება? ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი პროექტი ეს არის ფოტომანი და მე მინდა ჩვენს სტუდენტებს ყველას თქო მხარდაჭერისთვის, ყველას მოუწოდო, რომ ჩვენ ქართულ ფოტოგრაფებს აქვს ჭირდება ძალიან დიდი მხარდაჭერა ქართული ადამიანების, ვისაც აქვს Facebook-ის გვერდი. მარტივი მისამართია ფოტომანი ლათინურად რო აკრიფო მომხარებელ Facebook-ის მომხარებლებმა და მხარი დაგვიჭირო, რადგან ეს არის 6 ქვეყანაღებულო სამ ფოტოკონკურსში მონაწილეობას და საქართველოს სამწუხაროდ პირველ ადგილზე ჯერ არ არის. მაგრამ იმედი მაქვს, რომ ამ დღევანდელი გადაცემის შემდგომაც კიდევ რამოდენიმე გულშემატკივარ ვარ შემოგვემატება და ქართულ ფოტოგრაფებს თითო ქულას დაგვიწერენ, რაც გააუმჯობესებს ყოველ გადაცემაში. ამისკენ მოუწოდებ ჩვენ ხალხს და მაყურებელს
სამართალს იმისთვის რომ მიაქტიურონ და ვიმსახურებთ. არა იმიტომ რომ უბრალოდ პირველი ადგილი არ ნიშნავს არაფერს, უბრალოდ ვიმსახურებთ მე თვითონაც ვადევნებ აქტიურად თვალყურს და მოკლედ მონაწილე ვარ აქტიური. საინტერესო ფოტოები აქვს ნამდვილად საქართველოს წარმომადგენლებს და ეხლა დასრულდა ორი რაუნდი დასრულდა. ახლა მომავალში სავარაუდოდ ახალი წლის შემდგომ იქნება მესამე რაუნდი. ჩვენ ფოტოგრაფებმა კონკურსანტებმა ჯერ არ ვიცით რა თემა იქნება. ყველაზე საინტერესო მომენტი მგონი ეს არის. როცა გავიგებთ თემას და ვიწყებთ ფიქრს რა უნდა გადავიღოთ ამ თემაზე. აქ შეგვიძლია საახალწლო თემა. საახალწლო მზადება, ესეთი თემა იყო, სამეფო უნდა გადაგვეყო და ათეულში პირადად ჩემი ფოტო მე 6 ადგილზე გავიდა, მთელი 6 ქვეყნის მასშტაბით ჩემი ფოტოები. კიდევ ერთი ქართლის მესამე ადგილზე და ვიმედოვნებ რომ შემდგომ რაუნდში მეტი მხარდაჭერა იქნება ქართლების. ხო, საიდუმლო არ არის გაუმხილე ჩვენს მსმენელს, რომელი იყო შენს მიერ გადაღებული ფოტოები. გიორგი თვალეშვილი აწერია იქ ფოტოს. მარტივად მისე. კერძი ხარ დააფიქსირე. არა, კერძი არა, ეს იყო მილანში გადავიღე, მილანში ვიმყოფებოდი იმ დროს, როცა დავალების შესახებ გავიგე ინფორმაცია და იქ გოგონა, რომელიცაც სანტა კლაუსის ქუდი ეყურა, კერავდა, სახელებს აწერდა წინსაფრებზე, სამზარეულო წინსაფრებზე აწერდა სახელებს. მიყვარს დეგუსტაცია სხვადასხვა კერძების ძალიან. შენიერია. რა შეიძლება ჩვენს კონკურს? როგორ მოხდა რომ ეს ორი კონკურსანტი ყავს, ხო? ორი ფანტასტიკური კონკურსანტი ყავს. ეს არის გვანცა გზელიშვილი და ანი რაიდნული. ძალიან გთხოვთ ჩვენს მენელებს რომ მხარი დაუჭიროთ ამ ახალგაზრდებსაც, რადგან უნიშნელოვანესი ამ კონკურსში მსმენელების მხარდაჭერა. რადგან რეალურად შეფასდეს ვინ უნდა გაიმარჯოს, ვინ უნდა გახდეს რადიოს პოზიტიური ღიმილი, ვინ უნდა იყოს პოზიტიური გოგონა. მე გადაწყვეტილებას ფაქტი. კი ბატონო, რაც უფრო მეტი მსმენელი, რაც უფრო მეტი მხარდაჭერა ეყოლებათ, ეს იმას ნიშნავს, რომ ის გაიმარჯოს და ძალიან გთხოვთ, ისე ვიმეორებ. გვანცა გზელიშვილი, ანი რაინული, ამ ორ ადამიანს დაუჭიროთ მხარი, იმიტომ რომ ძალიან კარგი და მართლაც ინსპირატორად არის ცნობილი, ძალიან პოზიტიური ადამიანები არიან ორივე. ფოტოებზეც ასე ჩანს, რომ პოზიტიური ადამიანები არიან და რაღაცა კარგი ენერგია მოაქვთ, დადებითი ენერგია მოაქვთ. მუშაობის დროსაც მეც ძალიან გამიულდა, იმიტომ რომ ძალიან პოზიტიურად მინდა ჩაგიძიო. როგორ იყო თვითონ მუშაობის ეს როგორ შეურჩიე სტილი მაგალითად ძალიან საინტერესო ის აქვს მორგებული ანი რაინულს ხო? დიახ. სწორად. ანის წინადღებში რო ფიქრობდით რა შეიძლება გადაგვეღო? მე უთხარი ორივე კონკურსანტს რომ თავისუფლები იყვნენ რაც უნდათ ჩაეცოთ როგორც უნდა მოსულიყვნენ. ანი მოიტანა რამოდენიმე როგორც იტყვია რამოდენიმე ხელი დასაცმებით ან და მე ვთქვი რომ კარგი იქნებოდა რომ პრაქტიკადი დასაცმელი ყოფილიყო, რადგან უფრო ეფექტურად გამოსულიყო. თუმცა იმასაც არ გამოურიცხავდი რომ შავთეთრი ფოტო გადაგვეყო. ალბათ შემდგომ კონკურსებში როცა იქნება პოზიტივის მსგავსი რაღაც, იქ შეიძლება შავთეთრზე გავაკეთო აქცენტი, ნახოთ. ანის რო გამოვკითხე კიდევ რა უყვარდა რა არა, მან ახსენა რომ ძალიან უყვარს მუსიკა. რადიოსთან პირდაპირ კავშირშია. უკრავს გიტარაზე და უკრავს გიტარაზე და მე ვთქვი რომ მოეტანა გიტარა და გიტარით გადაგვეყო ეს ფოტო. ამიტომ არის ანი გიტარით, ხოლო რაც შეეხება გვანცას, ძალიან და რაღაცა სახასიათო ფოტოები გამოვიდა. კი. რაც შეეხება გვანცას, გვანცა ერთ-ერთ ფოტოში არის კიბით იქ, რომელიც კი, აი, დამაინტერესდა სხვა თემებიც რა ხდება. სტუდიაში ვიპოვეთ ეს კიბე სიმართლე რო თქვა. ის ეს გოგო. სადად ის? ძალიან კარგი კითხვა. თვითონ გვანცა არის როგორც ანი, ასევე გვანცა, რა თქმა უნდა, მებრძოლი ადამიანები ძალიან წარმატებულები თავიანთ საქმიანობიდან გამომდინარეო. ჩემ სფეროსთან ახლოს არიან მდგარი ორივე სხვადასხვა არასამთავრობო ორგანიზაციები. კენჭის ხრით შევხვით ერთმანეთს პარა დაემთხვა და ძალიან ისე საინტერესოდ. და გვანცაზე რო დავენახეთ კიბე, რატომღაც მანაც და მეც ორივე ვიფიქრეთ, რომ კარგი იქნებოდა რამენაირად გამოგვეყენებინა და ალბათ უფრო ეს კიბე სიმბოლო არის იმისთვის, რომ წინსვლა, წარმატება, სიმაღლის დაპყრობა და პოზიტივის პოზიტივში გამარჯვება ერთ-ერთი ნაბიჯი შეიძლება იყოს ეს. ფოტოები გამოვიდა და თავად გოგონებს თუ კონდათ გამოცდილება მოდის მე აი ფოტო კამერის წინ. არც ეს პირველი გამოცდილება იყო ორივე ის და არა სხვადასხვაშორის, იმიტომ რომ რაც არის ძირითადი მესიჯი რადიოს პოზიტიური ღიმილი მართლა ისე ვიმეორებ ორივე პოზიტიურები არიან და ამიტომ ადვილი იყო. აქ რო ყოფილიყო რომ ყველაზე დაღურებული სახე დარწმუნებული რომ ერთ-ერთი ვერ გამარჯვდა, იმიტომ რომ ვერ შეასრულებდნენ ამას, რადგან ორივეს ხასიათი ისეთია, რომ არიან პოზიტიურები. ენერგიულები და პოზიტიურები. ასე რომ რადიო მსმენელებო, ყველას და არა მარტო რადიო მსმენელებს, მოუწოდებ ყველას, მეგობრებს, ახლობლებს, ყველას, ვისაც უნდა რომ გაიმარჯონ ამ გოგონებმა, ძალიან მარტივად შევიდნენ ჩვენ Facebook-ის გვერდზე და მოიწონონ ეს ფოტოები. ეს არის მხოლოდ საჭირო იმისთვის, რომ გაიმარჯონ ამ გოგონებმა. და კიდევ ერთი კითხვა მინდა დაგისვა. საერთოდ ზოგადად გადახედე ალბათ სხვა ფოტოებსაც, თავისთავად ცხადია. როგორ ფიქრობ, კმაყოფილი ხარ შედეგით? ანუ მოგწონს დანარჩენი ფოტოები? ცოტა ისეთი კითხვაა, მაგრამ
რა თქმა უნდა ანის და გვანცას ფოტოს ვერც ერთი ვერ ჯობია უკაცრავად დაარჩენ კონკურსანტებო ეს ასეც უნდა იყოს იმიტომ რომ ყველა ფოტოგრაფმა ეს უნდა თქვა ფოტოში და ასეც ხდება რეალურად თუმცა ყველა ძალიან კარგი ფოტოებია, ყველგან რა ჩანს ის პოზიტივი, რაც მართლა ძირითადი მესიჯი იყო. მე ვიცი რომ წინარე ეტაპზე სანამ ფოტოგრაფებამდე მოვიდნენ ეს გოგონები, გაიარეს კიდევ შერჩევის ერთი ეტაპი. სადაც მე როგორც ვიცი რადიომ საკმაოდ ისე დიდი შრომა ჩატარა, რადგან ბევრი კონკურსანტები იყვნენ და საკმაოდ შრომატევადი იყო შერჩევა. ალბათ ამიტომ არის ის რომ ეს ფოტოს გოგონები, ვინც ახლა კონკურსში მონაწილეობენ, ძალიან ლამაზი პოზიტიურები და ფოტოგენურებიც არიან. რადგან უკვე გარკვეული გაცხრილა გაიარა, თუმცა მე დარწმუნებული ვარ, სხვა კონკურსანტებში ვინც ვერ მოხვდნენ, ძალიან ბევრი იყო ესეთი. Ну ძალიან ბევრი კი არა, დიდი ნაწილი. თავარი ამ შემთხვევაში ფოტოგრაფის კუთხიდან ფოტოგრაფმა შეძლოს და დაიჭიროს ის წამი, როგორც თქვენ კარპე დიემო, დაიჭიროს ის მომენტი, სადაც ასახავს იმ პოზიტივს, იმ კონკრეტულ მიზანს, რაც აქვს ფოტოგრაფს და რაც აქვს ფოტომოდელს. ნამდვილად ასეა, დაგერწმუნები მეც, თუმცა იყო აქ შემთხვევები, როდესაც თქვენს კიდევაც ახსენეს, რომ ზოგიერთმა ფოტოგრაფმა, როგორც აღმოჩნდა, ვერ დაინახა იმ კუთხით ის ადამიანები, რა კუთხითაც უნდა დაენახა. თუმცა რამდენად ასე არის, ამას მე ვერ განსჯია, ალბათ, რადგან უფრო ის ადამიანები განსჯიან, ვინც არჩევენ ამ ფოტოებს, ალბათ, შესაბამისად და მოიწონებენ, თუმცა მე ყველას მოუწოდებ, რომ მიაქტიურონ კიდევ ერთხელ. სხვა პროექტებში თუ ხარ ჩართული, ამჯერად ფოტო კონკურსის ფარგლებში, გარდა იმისა, რაც უკვე ვთქვით, რომელსაც ფოტოგრაფთა კავშირი აწარმოებს. ფოტოგრაფთა კავშირს კიდევ აქვს ძალიან საინტერესო პროექტები და კიდევ თუ ხარ ჩამული საინტერესო. ამ ეტაპზე არა, ფოტოგრაფთა ასოციაციაში სხვა პროექტებს ჯერ არა ვარ ჩართული, რადგან ახალი წევრი ვარ. თან გარდა ამისა ორი დიდი პროექტი, რაც არის რადიო პოზიტივი და რაც არის ფოტომანი, საკმაოდ საკმარისია იმისთვის, რომ ჩემი რესურსი ამ კუთხით დაუხარჯო. რადგან ჩემი ყოველდღიური ცხოვრება, როგორც აღნიშნე, არ არის ფოტოგრაფია, არის სხვა პროგრამები. ძირითადად ახალგაზრდობის განვითარება სხვადასხვა კუთხით. და მირჩევნია და მჭირდება, რომ ერთი კუთხით აქეთ უმუშაო, რადგან ეს განვითარდეს, ამას შეუწყო ხელი და აქაც პატარა წვლილი შევიტანო ამ ჩემ ფოტოაპარატით და რაღაც მომენტები აღვბეჭდო. მათ შორის ახლა ხანს ჰქონდა ჩვენი ორგანიზაციიდან განათლების და მართვის გუნდიდან ჰქონდა საერთაშორისო გაცვლითი პროგრამა, სადაც გავაგზავნეთ საქართველოდან სამი ახალგაზრდა რუმინეთში, სადაც მაშინ არ ვიყავ ფოტოგრაფთა ასოციაციის წევრი, სადაც მათ ისწავლეს ფოტოგრაფიის ასე ვთქვათ საიდუმლოებები, როგორ უნდა გადაიღოთ, რაღაც ტექნიკები შეისწავლეს, ორკვირიანი ტრენინგი იყო, რაც ჩამოვიდნენ და შემდგომ უკვე თვითონ მასტერ კლასები აქეთ ჩაგვიტარეს, მე დაამჩნევს ის არ იყო. როგორც ვიცი, მასტერ კლასები ფოტოგრაფთა ასოციაციასაც აქვს, სადაც აქტიურად ტარდება ხოლმე ეს მასტერ კლასები და თავად როგორ შეისწავლე საერთოდ კამერასთან მუშაობა, თვით ნასწავლი ხარ თუ ეს ყველაფერი ვინმეს დახმარებით მოხდა? ეს ყველაფერი მოხდა ჩემი ძმის დახმარებით, შემიძლია თქვა, რადგან მე როცა ვიყავი ძალიან პატარა, ჩემ ძმას სახლში ჰქონდა 90-იან წლებში სპეციალური აპარატი, რომელთა სახლშივე მე და ჩემი ძმა ერთობლივად ვეჭდავდით ხოლმე ფოტოებს, რომ ჟღავნებდით ლენტებს და მის მერე კარგახანი პრინციპში კამერას, ფოტოკამერასთან ურთიერთობა არ მქონდა, რადგან ვიდეო კამერაზე ვიყავი გადართული. ესეც ერთ-ერთი ჩემი ჰობი იყო გარკვეული პერიოდი, მაგრამ მოკლედ მაინც კამერას არც უნდა. ხო, ბოლოს ის ამ ეტაპზე ისე დაუბრუნდი ფოტოკამერას, რადგან უფრო მომწონს, უფრო საინტერესო. პრაქტიკა. კი, თუმცა ნასწავლი კონკრეტულად სამე რომ ესწავლა, მასეთი შემთხვევა არ ყოფილა, თვით ნასწავლი არ შეიძლება იყოს. საერთოდ ლენტაზე, ეგრეთ წოდებული ლენტაზთან მუშაობა ბევრ ფოტოგრაფს მოსწონს. შენ როგორ იყო, შენ რომელი გირჩევნია? ფილმზე მუშაობა უფრო საინტერესოა, რადგან მე მაგალითად ერთი ესეთი ტერმინს გამოვიყენებ, ცოტა უხეში, ციკი მაქვს. შეიძლება ითქვას, რომ მე არ მიყვარს ფოტოების დათვალიერება ფოტოაპარატში. მე ფოტოების დათვალიერება მიყვარს მინიმუმ კომპიუტერში. დაახლოებით ეს იმას ნიშნავს, რომ ფირზე თუ იმუშავებს ადამიანი, ისიც ვერ ნახულობს და მისთვის სიურპრიზად რჩება იმ მომენტამდე, სანამ არ გაამჟღავნებს ფირს. მე ფირზე არ ვმუშაობ ამ ეტაპზე სამწუხაროდ, თუმცა ერთ-ერთი ფოტოგრაფი, რომელიც შემდგომში ალბათ გეყოლებათ, აქვს სტუმრად თქვენ ერთ-ერთ რამოდენიმე გოგონას ფირით გადაუყო ფოტოები და შემდგომ ეს არის, არ არის ციფრული ფოტოები, არის ფირზე გადაღებული. სხვაობა ხარისხში არის? რა თქმა უნდა, სხვაობა არის. თვალით ხშირად შეიძლება ვერ შეამჩნიო მეტყვის კომპიუტერში და პერსონალურად. ხარისხიანია როგორ შეიძლება ითქვას? გააჩნია რა დონეზე გჭირდება, რა თქმა უნდა, ფირი
უკეთესია, თუმცა დღესდღეობით ციფრული ტექნიკა ინდონეზიაც ასული, რომ ბევრი ფერი შეიძლება ვერ შეედაროს იმას. ეს უბრალოდ არაპროფესიონალი თვალით ამის გარჩევა არც თუ ისე შესაძლებელია. მე როგორც ვიცი, ყოველ შემთხვევაში რომ არ გამეგო, მეც ნამდვილად ვერ შევამჩნევდი, რომელი იყო აქედან ფირით გადაღებული. ალბათ იმიტომ, რომ კი ბატონო, ალბათ დააინტერესებთ მე უკვე ჩვენს მსმენელებსაც და შეიძლება უფრო დააკვირდნენ ნეტა რომელი ფირით და ნეტა რომელი ციფრული. არანაირი მნიშვნელობა არ აქვს დღესდღეობით ამას, იმიტომ რომ პროდუქტი საბოლოო არის ერთიც და მეორეც მსგავს. და ხშირად არის ხოლმე კიდევ რომ ჩვენ შეიძლება ძალიან მაღალი ხარისხის კამერები გადავიყოთ ფოტო, გაუგზავნოთ ჩვენს მეგობარს, ფერები იყოს ჩვენს კომპიუტერში იდეალური, ფანტასტიკური, მაგრამ მის კომპიუტერში აღმოჩნდეს რომ ფერები არის სულ სხვა. ეს უკვე დამოკიდებულია კომპიუტერზე და მონიტორზე და არა ფოტოს ხარისხს. იმოთ. შვენიერია და თუ კი ვინმე კიდევ ერთხელ დაინტერესდება ჩვენი კონკურსიდან გამომდინარე და არა ჩვენი კონკურსიდან გამომდინარე ფოტოგრაფიით, არის ფოტოგრაფთა ასოციაციაში კურსები, რაც მე ძალიან მომწონს და მახარებს, სადაც შეუძლიათ აქტიურად მივიდნენ, ჩაერთონ, ისწავლონ, შეისწავლონ, მოკლედ შეიყვარონ და შემდეგ თავად მიიღონ კონკურსებში მონაწილეობა. და აქვე დავამატებ ამ კურსებთან დაკავშირებით, ახლო მომავალში ფოტოგრაფთა ასოციაციაში ოღონდ არა მარტო ქართულ დონეზე რამეთ იმ საერთაშორისო დონეზე 6 ქვეყნის მასშტაბით იქნება ონლაინ კურსები ფოტოგრაფებისთვის, დამსხვრევებისთვის და ქართველი ხალხის მხარდაჭერა ქართულ ფოტოგრაფებს, თუნდაც იმიტომ გჭირდება რომ ჩვენ დავაბრუნოთ შესაბამის ქულები და ჩვენ ამ ეტაპზე უფასოდ მოხვდეთ ამ ონლაინ კურსზე. აუცილებლად უნდა მოხვდეთ. ხო, აუცილებლად უნდა მოხვდეთ, ამიტომ გჭირდება ჩვენი ქართველების მხარდაჭერა, რომ ჩვენმა მეზობელიერების წარმომადგენლებმა, ან ცოტა შორეულებმა, ბელარუსია, უკრაინა, მოლდავეთი, სომხეთი, აზერბაიჯანი არ გვაჯობონ და არ დავფრაგონ ქართველები და ჩვენ ვაჯობოთ მათ. გჭირდება, აუცილებლად გჭირდება ხალხი, ნუ იაქტიურეთ, კიდევ ერთხელ მოუწოდებ, მით უმეტეს ეს თანხა არ ღირს, ხო მასეა? ხუთი წამი უნდა სულ ამას. სულ რაღაც, იმისთვის შეხვიდეთ. თან სიამოვნება მიიღოთ ამ ფოტოებისგან, უბრალოდ დაუჭიროთ ჩვენი ქვეყნის წარმომადგენლებს ხარი და წინ წავწიოთ ჩვენი ქვეყანა, ეს ყველასთვის კარგი იქნება. გიორგი, კიდევ ერთხელ წარმატებას გისურვებ ჩვენს პროექტში და ყველა იმ პროექტში, სადაც მონაწილეობას ღებულობ, შენ პირად საქმიანობაშიც. ჩვენიერ საქმიანობას ეწევი და წარმატებები და წინსვლა. ახალ წლამდე ალბათ კიდევ ერთხელ შევხვდები თუ არა და მომავალ წელს პროექტის ფარგლებში. აუცილებლად. დაჯილდოებაზე მაინც უნდა შევხვდეთ. და აუცილებლად, ეგ გარდაუვალია. წარმატებებს გისურვებ კიდევ ერთხელ და მოუწოდებ ყველას რომ ხარი დაუჭირონ ჩვენს მიერ გადაღებულ ფოტოებს. უღრმესი მადლობა ყველას. დიდი მადლობა თქვენ მოწვევისთვის. წინასარგილოცოთ მსვენელობო ამდენში ახალ წელს. შობას და ვიმედოვნებ რომ თქვენი მხარდაჭერა როგორც პოზიტივის კონკურსში ასევე ფოტომანში იქნება ძალიან დიდი და ნამდვილად ქართველები გავიმარჯვებთ ფოტომანში, ხოლო პოზიტივში რჩეული გამოიმარჯვებთ და ხალხის რჩეული იქნება პირველ ადგილზე გასული და ამჩენ კიდე თანდათან მსმენელები გავიგებთ ვირა ადგილს და კიდევ ერთხელ ყველას მოუწოდებ რომ ვიაქტიუროთ ყველა პროექტში სადაც ქართველებს მხარდაჭერა ჭირდება. აქტიურობა და ერთმანეთის გადაადგენა ნამდვილად ჭირდება. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ ჩვენთან სტუდიაში მოგწანებისთვის. დროებით ჩვენ კი გავაგრძელებთ ჩვენს პროგრამას რა თქმა უნდა მუსიკალურად.